არა კარგი არ გვიყურებთ. Ერთი ისეთი საინტერესო ზღაპარი მოვიფიქრეთ მე და ჩემმა წიგნის ფერიამ თქვენთვის. ბაბილინა ზღაპრები ყოველთვის ისეთი საინტერესოა და ისეთი ჯადოსნური. თუ ბაბილინა ზღაპარს მოუსვენ, მამაძის სიზმრების დაგესიზმება. ზუსტად ისეთი ფერადი სიზმრები, როგორიც ბაბილინა ზღაპრებია. მე ისეთი ზღაპარი მიყვარს, ბოლოს რომ კარგად მთავრდება. დედი ყო ამბობ, ბაბილინას ზღაპრები ჭყვის სასწავლებელიაო. წიგნის ფერი აიწეს ხოლმე ზღაპრებს, ჩვენთვის ჯადოსნური კარამი აქვს. ხო, კარგი, ვეტყვი, ვეტყვი. იცით რას ამბობს ჩემი ფერია? რომ ასეთი საინტერესო ზღაპარი ჯერ არ მოგისმენიათ. ხო და რაღაც ველოდებით. ახლა მოვლენ ჩემი მეგობრები ბასტი ბუბუს უბნიდან და ზღაპარსაც წავიკითხავთ. რაღაცა ხმამეს, მე მგონი უკვე გზაში არიან. როგორი ხმები ამხიარული და როგორი გოგოები მოსულა, ჩემთან ჩქარა გამოიქეცით, ჩქარა, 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 ჩქარა. მე ვარ თათა თუთისანი 5 წლის. მე ვარ სიმონიშვილი მარიამი 5 წლის. მე ვარ ქეთო დოლიძე 5 წლის. მე ვარ ლელუკა ჯაჭვაძე 5 წლის. მე ვარ ელენე დეკანოსიძე 5 წლის. მე ვარ მარიამ სმაევი 5 წლის. კარგად მოყალათდით? ბატონო. რა? მე ხუში ტელევიზორს უყურეში მგნახე და მაიმუნი გეჭირა ხელში. ხო. აქ ჩემს სახლში, რა თქმა უნდა, ხშირად მოდიან მეგობარი ბავშვები და მე მაქვს ძალიან ბევრი რამე იმისათვის, რომ ბავშვები გავახარო, ბატონო. და შენი ფერია ვნახე ტელევიზორში. მე კიდე მინდა რომ თქვენს გნახოთ ტელევიზორში. ძალიან ლამაზები ხართ და გინდათ რომ ზღაპარი წავიკითხო? დია. კარგი. მაყურებელი გველოდება ყველას უნდა რომ ზღაპარი წავიკითხოთ. თან ჩვენმა წიგნის ფერიამ თქვა რომ ძალიან ძალიან საინტერესო ზღაპარია. გაინტერესებთ? დია. მაშინ დავიწყოთ? დია. კარგი. თქვენ ხომ მოკალათდით უკვე? ჩემო კარგებო. როგორც ფერიამ თქვა, ძალიან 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 საინტერესო ზღაპარი გველოდება. ნახოთ. იყო და არა იყო რა. იყო ფუტკრების სამეფო. უკვე ძალიან საინტერესოა. მზიანი და ყვავილებიანი. დიახ, ფუტკრების სამეფოში ულამაზესი ყვავილების ბაღები იყო. რისთვის? ფუტკრებს ქართლი რომ დაემზადებინათ. მართალი ხარ თათა, იმისათვის რომ ფუტკრებმა გემრიელი და სასარგებლო თაფლი დაამზადონ. გიყვარს თაფლი? მეც მიყვარს თაფლი. ყველას გიყვართ? დიახ. ძალიან კარგი. ამიტომაც ფუტკრების სამეფოს ბაღები უამრავი ფერადი და სურნელოვანი ყვავილებით იყო სავსე. ამ ბაღს თავისი მცველი წყავდა მამაცი თაგუნა ჯერონიმო. ჯერონიმომ კარგად იცოდა რომ თუ ყვავილებს რამე დაემართებოდა ფუტკრები თავს ვეღარ დაამზადებდნენ. თაფლის გარეშე კი აბა როგორ ვიქნებით ჩვენ ყველანი, ვისაც თაფლი გვიყვარს? ადვილად გაფცდებოდი და გაცივა კი ცუდია. მართალია, ცუდია. აი, ვინც თაფს არ აჭამს, ისიც ძალიან ადვილად ცივდება. და აბა მითხარით, ესეთი ლამაზი ყვავილები, რომლებიც მერე ასეთ ლამაზ თაფს გვაძლევენ ფუტკრების დახმარებით, როდის იშლება? ზერო ამოდის, ზიცხიები უყვართ ყვავილებს. მართალი ხარ, ზერო ამოდის, ზუსტად მზის ხივების შემდეგ იშლებიან ჩვენი ლამაზი ყვავილები. გავაგრძელო ზღაპარი? დია. ფუტკრების სამეფოში ფუსფუსი დილიდან იწყებოდა. ამოვიდოდა თუ არა მზე, ყვავილები გაიშლებოდნენ და მაშინ ფუტკრების დედოფალი ერთს დაიბზუილებდა. აბა როგორ ბზუიან ფუტკრები მაჩვენეთ? ფუტკარი. და მაშინვე ყველა ფუტკარი მზად იყო იმისათვის, რომ ყვავილების გემრიელი ნექტრისგან თაფლი დაემზადებინათ. აბა ჩემო ჭკვიანო და ლამაზე გოგოებო, კიდევ ერთხელ მითხარით,
ფუტკრები თაფს რისგან გვიმზადებენ? ფუტკარი თაფს ყვავილის ნექტარისგან ამზადებს. მართალია, ეს ნექტარი ჩემო ჭკვიანებო და ლამაზებო, არის ყვავილის წვენი. ის არის ტკბილი. ხო და ეს ჩვენი მშრომელი ფუტკრები ეს დაფრინავენ, ძალიან ბევრს დაფრინავენ. ძალიან ბევრს და მე რა ამ ნექტარს მოიტანენ თავის სახლში, იქ სკაში ასხავენ და ესე ამზადებენ მერე თავს. მიხვდით? ესე იგი, რამდენი ყვავილი უნდა გადაიფრინონ, რამდენ ყვავილზე უნდა დასკობნენ, რომ აი ამდენი ბევრი თაფლი გაგვიკეთონ. ხო წარმოგიდგენიათ, როგორი მშრომელი ფუტკრები ყავს. ესე იგი, მე მინდა რომ ახლა თქვენი დახმარებით ჩემ სახლში ამოვიყვანოთ მზე. აბა, ამოვიდა მზე. სხივები გამოუშვით, ბევრი სხივები რომ ყვავილები გაიშალოს. აბა, ეხლა ლამაზი ყვავილები გააკეთეთ ხელებით. ამოვიდა ყვავილები და გაიშალა. აბა, გაიშალა ჩვენი ყვავილი, ხედავთ როგორი სურნელი დააფრქვია ჩვენ სახლში. რა თქმა უნდა, იქ სადაც ყვავილები გაიშალა, ასეთი ლამაზი და ასეთი ფერადი უნდა მოფრინდეს რა? ფუტკარი. აბა, ეხლა მოდი ფუტკრების ხმა გამაგონე. ამოიღო ნექტარი და გაფრინდა, ბზული არ მესმის. თავი სახში წაიღო. წაიღო, ეხლა კიდე მოფრინდა. კიდე დალია ნექტარი და წაიღო. აი ასე ყოველ დღე, მაშინ როდესაც ყვავილები ამშვენებს ჩვენს ლამას მინდორს, ფუტკრები ყვავილებიდან იღებენ ნექტარს და აგროვებენ სკაში, რომ შემდეგ გააკეთონ რა? თაფლი, რომელიც ასეთ სასარგებლოა. აი ასე შრომობენ ჩვენი ფუტკრები ყოველ დღე. ეხლა ზღაპარი წავიკითხოთ. თუმცა იყო ერთი ბნელი მხარეც ფუტკრების სამეფოში, ყველაზე შავბნელ მთაზე, ყველაზე შავბნელ კოშკში ჯადოქარი ოფოფინე ცხოვრობდა, რომელსაც ყოველთვის არეულ დარეული ფიქრები უტრიალებდა თავში. ერთ მშვენიერ დღეს, როდესაც ოფოფინემ თავისი შავბნელი სასახლიდან გადმოიხედა, დაინახა როგორ მხიარულად შრომობდნენ ფუტკრები, როგორ ამზადებდნენ გემრიელ თაფს. შეხედეთ ერთი, ყველა რა კარგად გამოიყურება, ეს ამბავი არ მომწონს. დროა რომ აქ აურდაურიო ყველაფერი. დიახ, აი ასე თქვა ოფოფინემ, თავისი არეულდარეული ფიქრები მოიკრიბა და რაღაც მოიფიქრა. გასქურაზე დიდი ქვაბი შედგა. შიგ რაღაცეები ჩაყარა. მერე ურია. მოკლედ იმდენი ურია, სანამ შავი კვამლი არ დააყენა. მერე ეს კვამლი შავღრუბლებად გადააქცია. და გარეთ გააფრინა. იფრინა შავმა ღრუბელმა, იფრინა და მზეს გადაეპარა. და რა მოხდა მერე? მზე თუ შავმა ღრუბელმა დაფარა, რა მოხდებოდა მერე? ღრუბელი მზეს რო ეფარება, მასი ბნელდება. მართალია, და როცა ბნელდება, ყვავილები გაიშლება? არა ბაბილია, სიბნელეში ყვავილებს წინა. მართალი ხარ ჩემო კარგო. დაბა, როგორ ეძინებათ ყვავილებს მაჩვენეთ ყველა? აი ასე ძინავთ ყვავილებს. დიახ ჩემო კარგებო, ყვავილებს ეძინათ. ეძინათ სიბნელეში. ფუტკრები ვეღარ დაფრინავდნენ და თაფს ვეღარ აკეთებდნენ. თაფლის გარეშე ყველა დასუსტდა. ჯერ ერთ მხარეს გაიცმა ცემინების ხმა. ასე, მართალია. მერე მეორე მხარეს დააცემინა ვიღაცა. კაცი. მოკლედ, ჯერ ერთი გაცივდა, მერე მეორეს გადაედო და ასე შემდეგ. შეშფოთდა ფუტკრების დედოფალი და დახმარებისთვის მამაცი მცველი. დაგუნა ჯერონიმო მოიხმო. ჯერონიმომ დედოფლის დავალება მიიღო თუ არა, მაშინვე შავბნელი სასახლისაკენ გაემართა. იარა და აი სასახლესაც მიუახლოვდა. ფრთხილად უნდა ვიყო, ფიქრობდა ჯერონიმო და თან ოფოფინეს სასახლეს ათვალიერებდა.
როდესაც ყველაზე შავბნელ ოთახს მიუახლოვდა, საიდანაც ოპოპინეს არეულ დარეული ხმა გამოდიოდა, გაირინდა და იცით რა მოისმინა? როგორ აცემინებს ყველა, როგორ მოიწყინეს ყვავილებმა საქმურობისაგან, როგორი გაბეზრებულები არიან ფუტკრები. არა, ამ სიტუაციაში ყველაზე მეტად ის მომწონს, რომ ასე აცემინებენ. აბა მე უნდა ვაცემინო მარტო? რა კარგია, არავინ რომ არ იცის ყვავილებზე ალერგია რომ მაქვს. გაიგეთ? რა ხდება თურმე ოფოფინეს ყვავილების მტვერზე ქონია ალერგია? ამ ყვავილს აქ შუაში გული ხო? აი აქ შიგნით არის ნექტარი, ანუ ყვავილის წვენი, მაგრამ გარშემო ზემოდან არის ეს ყვავილის მტვერი. ცხვირს რომ ჩაყობთ ყვავილში, შეიძლება ცხვირით გაგიფერადდეთ, მაგრამ ვისაც აქვს ყვავილის მტვერზე ალერგია, ის აცემინებს ძალიან ბევრს აცემინებს და კიდე თვალებიდან ცრემლიც კი მოსდის. ხო და ესე იგი, თუ ბოროტი ოფოფინე ყვავილებთან ახლოს მივა, რა დაემართება? დააცემინებს. მართალია, და თან არაერთხელ რამდენჯერ დააცემინებს? ბევრჯერ. რამდენია ბევრი? ხუთია. ეხლა თქვენ უნდა მოიფიქროთ, თქვენ უნდა დაეხმაროთ ჯერონიმოს. როგორ მოიქცეს? უნდა დაბრუნდეს ფუტკრების სამეფოში, თხილად ისე, რომ მოფოფინე არ დაინახოს. უნდა მივიდე ყვავილების დედოფალთან, უნდა გააგებინოს, რომ ოფოფინე არიან ყველაფერი. ისიც უნდა უთხრას, რომ ოფოფინეს ალერგია ყვავილების ტვერზე აქვს. და დედოფალს უნდა სთხოვოს, რომ ყველაზე სწრაფად ფრინავი ფუტკრები გააყოლოს. მერე ჯერონიმომ ფუტკრების სამეფოდან ყვავილის მტვერი უნდა წამოიღოს სტომრით. შეუნიშნებათ უნდა შეეპაროს ოფოფინე შავბე სასახლეში და იქ ამბავი დატრიალოს. ისეთი ამბავი დატრიალდა ოფოფინე სასახლეში? ჯერონიმო, ზუსტად ისე მოიქცა, როგორც თქვენ ურჩიეთ. ჩუმად მიმოფანტა ყვავილების მტვერი ოფოფინე სასახლეში. მაშინ, როდესაც ქალბატონს ეძინა. მერე კი ფუტკრებმა დაიწყეს აქეთ-იქით ფრენა და ისეთი ბუღი დააყენეს. ოფოფინეს გამოეღვიძა. ეს რა ხდებაო, იძახდა გამწარებული და თან ისე აცემინებდა, როგორ აცემინებდა, როგორ? აცემინებდა, აბა. ოფოფინეს ხომ ალერგია ჰქონდა ყვავილების მტვერზე. მაგრამ ეს ყველაფერი არ იყო. ალერგიისგან ოფოფინეს ჯერ თვალები დაუსირდა, შემდეგ ფეხები დაუსირდა, მერე ხელები დაუსირდა, მერე სახე და სულ მალე საჰაერო ბუშს დაემსგავსა. აი მაშინ კი მოიკრიბა ჯერონიმომ სული და შეუპერა ოფოფინეს. ისე მაგრად შეუპერა, რომ ოფოფინე 9000-ით გადაისროლა. ამის მერე ღრუბელიც გაქრა და მზემ გამოანათა. მართალია, ყველაფერი ძველებურად გაგრძელდა ფუტკრების სამეფოში. გაიშალა ყვავილები. ფუტკრები მობზუილდნენ. და რა თქმა უნდა დაამზადეს თაფლი. თაფლისგან ყველა გამოკეთდა და ყველა ისე-ისე ჯანმრთელი და ბედნიერი იყო. მამაცი თაგუნა ჯერონიმო კი ამ გმირობისთვის საპატიო რაინდის წოდებით დააჯილდოვეს. ფუტკრების დედოფალი, თქვენს ძალიან დიდ მადლობას გიგზავნით, რომ დაეხმარეთ ჯერონიმოს. დიდი მადლობაო, ასე გაგფოცეთ. თქვენს მადლობაო ფუტკრების დედოფალმა. მე მგონი საინტერესო მოგზაურობა გამოგვივიდა ფუტკრების სამეფოში. მოგეწონათ? კიდევ ერთი ძალიან საინტერესო რეცეპტი მინდა გასწავლოთ. თაფლი ხო ყველას გიყვართ? პურზე გადასმული. მაგრამ თუ
ჭიქაში ჩავასხავთ წყალს. შემდეგ ჩავუმატებთ ერთ ჩაისკოვს თაფს და იმას დავლეთ დილით და საღამოთი. ღამით კარგად დაგვეძინება, დილით კი ძალიან მხიარულად გავიღვიძებთ და მშვენიერ ხასიათზე ვიქნებით მთელი დღე. ძალიან ბევრი საქმე დამიკროვდა, მე და ჩემმა ფერიამ კიდევ ახალი ზღაპარი უნდა დავწეროთ. მიხარია რომ ჩემთან იყავით და მინდა რომ კიდე მოხვიდეთ. მოხვალთ. კარგი. ნახვამდით ჩემო კარგებო. ციგნისფერია, იცი რა მოვიფიქრე? მოდი ისეთი ჭკუის სასწავლებელი ზღაპარი ჩავწეროთ ციგნში. იცი როგორ ბავშვებზე? აი, დაწინება რომ არ უყვართ. ხო? დროზე რომ არ წვებიან. რა სიტყვი? აბა მოიმარჯვე კალამი. იყო და არა იყო.